ვინც ჩემი სახელით სარგებლობს, ვინც ჩემი სახელით გააკეთა საიტი აქ და რაღაცებს წერთ სიბინძურეს და სიმახინჯეს, აი შენ პირადად შენ, შენი ოჯახის წევრები მოგტყან, აი ოჯახში ვინც გაგაჩნია, დიდი პატარა პირში მოგიტყანი, გაიგე? შენი ბოზი დედას შევეცი მე. ეგეთი ნასიტკები რო ხართ, ეგეთი ბოზის შვილები რო ხართ, ესეთი იმენა ქართველი კაცის შემარცხვენლები რო ხართ და არა კაცები რო ხართ, მიტო გაგინებთ, რომ თქვენ მოგიტყანთ დამალული ვირთხა დედის მუტერი. აი თქვენი ოჯახის თითოეული წევრები გადაგიტყანით მთელი ოჯახი, თქვენ ბოზებო თქვენ. ეგ გახართ ბიჭო, დამალული ვირთხა ნასეტკები ხართ, გაიგე? სხვისი სახელით და გვარით აქტიურობთ, რაღაცებს დაწერთ, რაღაცებს მიწერთ მერე ადამიანებს, მიტო ხართ ბოზები, მიტო გაგინებთ დედის მუტერს და საკუთარი დედის ტყვნაზე ანძრებთ თქვენ ბოზის შვილებო თქვენ. კაცი გაგინებს ბიჭო, ოჯახის წევრებს გაგინებს, გიტყნავს ოჯახის წევრებს და შენ ზიხარ, სიმონ, ვითომ აქაც არაფერი არ მოხდარა. შენ დედას შევეცი ბიჭო სარკეში, რო ჩაიხედები დილას, სარკეში რო ადგები და ჩაიხედები ხელპირს რო დაიბან, თუ იბან საერთოდ ხელპირს, შენ ბოზის შვილო შენ. არ ცხვენია შენი საკუთარი თავის, რომ ოჯახის წევრებს გიტყნავენ, ოჯახის წევრებს გაგინებენ. შენი საკუთარი თავის არ გცხვენია რო ჩაიხედები სარკეში, შენ ბოზის შვილო შენ. აი მიტო გაგინებთ ბიჭო, მიტო ხართ ოჯახმოტყნულები, მიტო ხართ დედასატყნავები და მიტო მოგიტყანთ თქვენი დამალული ვირთხა ნასეტკა დედის ტუჩები და სიცოცხლე ქურდებს მოგიტყანთ ბოზები, ოჯახი თქვენი დედები მოტყან თქვენი.